მოგესალმები მეგობრებო, შენ უყურებ ტექნომანს და ამ ვიდეოში განვიხილოთ მიზეზებს, რის გამოც Android და არამხოლოდ Android smartphone-ები შეძენიდან რაღაც პერიოდის შემდეგ ნელდებიან და აღარ მუშაობენ ისე სწრაფად და გამართულად, როგორც მუშაობდნენ მაშინ, როცა უშუალოდ ახალი შენაძენები ჰქონდა. ბუნებრივია განვიხილოთ გზებსაც, თუ როგორ შეიძლება ესეთი შენელებები და ხარვეზები smartphone-ის მუშაობა ავირიდოთ თავიდან, მაგრამ თუ თქვენ უკვე ესეთი რაღაც დაგატყდათ თავს, შემოგთავაზოთ გადაწყვეტილებებსაც. დავიწყოთ ყველაზე უსიამოვნო ამბით. არც ესე დიდი ხნის წინ ისეთი გიგანტები ამ სფეროში, როგორებიც არიან Samsung და Apple, შეამჩნიეს მოხმარებლობა იმაში, რომ განახლებებით smartphone-ებს შეგნებულად ანელებდნენ. ბუნებრივია ამის გამო მათ სასამართლოში უჩივლეს და Samsung-მაც და Apple-მაც ეს პროცესები წააგეს და ბუნებრივია მოუწიათ მილიონობით ჯარიმების გადახდა. რამდენიმე სიტყვით კონკრეტულად ჩავუღმავდი თუ რომელმა რა და რატომ გააკეთა და შემდეგ უკვე დანარჩენ თემებზე გადავიდი. Apple-მა განაცხადა შემდეგი, რომ დროთა განმავლობაში ელემენტის მუშაობის რესურსი მცირდება. რა თქმა უნდა, ამის გამო ელემენტი დატენიდან დატენომდე ძლებს ნაკლები დრო და ამ ყველაფრის მოსაგვარებლად Apple-მა პროცესორის მუშაობის მაქსიმალური სიხშირეები შეუმცირა. რა თქმა უნდა, ეს ტექნიკური თვალსაზრისით სწორი გადაწყვეტილება. მე ჩემს ძველ smartphone-ზე აბსოლუტურად იგივეს ვიზამდი ჩემი ხელით, მაგრამ სავარაუდოდ სასამართლომ არ მიიჩნია მიზნად სწორად, რომ ადამიანს წაართვა სიმძლავრის ნაწილი, რომელმაც ამაში ფული გადაიხადა, ისე რომ საერთოდ არ კითხო და არც არჩევანის საშუალება შესთავაზა. რაც შეეხება Samsung-ს, მან ამაზე დიდად კომენტარი არ გააკეთა, გამომდინარე იქედან, რომ Samsung-ი განახლებებით მიზანმიმართულად ანელებდა smartphone-ს, რის გამოც ისინი გაჭედვას იწყებდნენ და შემჩნეული იქნება ალბათ Android რაღაც პროცესი შეწყდა. ესეთ რამეები ემართებოდა Samsung-ის ძველ მოდელებს და ეს სავარაუდოდ მხოლოდ იმისკენ იყო მიმართული, რომ გზა გაიხსნა Samsung თავისი ახალი ფლაგმანებისთვის, რომლებიც ძველებისგან დიდად არ განსხვავდება და ნუ ადამიანებს არ მომდებოდათ ბუნებრივია ახლების შეძენა. თუმცა ყოველთვის ესე არ ხდება, ხდება ისეც, რომ წარმოებელი მიზანმიმართულად არ ანელებს smartphone-ს განახლებით, მაგრამ ხდება შემდეგი. ყველამ ვიცით, რომ Android-ი არის Google-ის პროდუქტი და იმისთვის, რომ წარმოებელმა მაგალითად Samsung-მა, Huawei-მ, Xiaomi-მ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეს ოპერაციული სისტემა დააყენონ თავიანთ smartphone-ებზე, Google-ს უნდა გადაუხადონ გარკვეული solid-ური თანხა. თუმცა წარმოებლებს თავის მხრივ აქვს შესაძლებლობა ეს ოპერაციული სისტემა შეცვალონ თავის სურვილისამებ, შეუცვალონ ვიზუალი, დაამატონ ფუნქციები და ეს ყველაფერი ხდება იმისთვის, რომ ისინი ერთმანეთისგან რამით მაინც გამოირჩეოდნენ და ამ შესაძლებლობას ბუნებრივია თითქმის ყველა წარმოებელი იყენებს. თუმცა იმისთვის, რომ Android-ს რაღაც დაამატო, რაღაც გამოაკლო და ამ ყველაფერმა კარგად იმუშაოს, ითხოვს ოპტიმიზაციას, ოპტიმიზაციას, რომელსაც სჭირდება დამატებითი დრო და ხარჯები. ამაზე კი წარმოებლები ყოველთვის არ ხარჯავენ დროს და ფულს და შესაბამისად ბაზარზე ხვდება დახლებზე smartphone-ები, რომლების ტექნიკური თვალსაზრისით არის ძალიან კარგი, მაგრამ პროგრამა, რომელიც აყენია მათზე, არ არის ოპტიმიზირებული, რის გამოც ის რაღაც დროის მერე იჩენს თავს და არ მუშაობს ისე, როგორც ვისურვებდით, რომ ემუშავა. განახლებები ჩვენ ყველას გვიყვარს, ყველამ იმას მოუთმენლად ველოდებით, თუმცა იმის გამო, რომ მოხმარებლების უმეტესობას არც ესმის რა არის განახლება, რა მოაქვს მას სისტემისთვის, უბრალოდ უნდა ელოდება და თუ smartphone-ზე ხშირად არ მოდის განახლება, სავარაუდოდ ამ ბრენდის smartphone-ს არ იყიდეს, იმიტომ რომ ნუ არ მოდის განახლება და ესე იგი არ არის კარგი, მაგ ძველი ძუნი smartphone. ასეთ დამოკიდებულების გამო წარმოებლებს უწევთ ხშირად გამოუშვან განახლებები და ხშირ შემთხვევაში ეს განახლება, რომელიც მოგდის და ვაყენებ, სინამდვილეში არის ცარიელი, რეალურად არაფერს არ შეიცავს და ესეთი განახლებები ხშირ შემთხვევაში smartphone-ს პირიქით ანელებს კიდეც და ასევე უნდა ვახსენოთ ისიც, რომ ნებისმიერი ოპერაციული სისტემა შეიძლება გატყდეს, რაც გამტეხს მისცემ შესაძლებლობას გადახილი მოწყობიდან ამოიღოს ადამიანის პირადი მონაცემები, პირადი ფაილები, სოციალური ქსელების და საბანკო ანგარიშების პაროლები და სრულ შემთხვევაში დაუზიანოს ეს მოწყობილობა პროგრამულად და ტექნიკურად. ბუნებრივია, ოპერაციული სისტემის წარმოებას ესე შემთხვევაში უჩივლებენ, ამიტომ ისინი მუდმივად აქცევენ ოპერაციული სისტემის დაცულობას, ყურადღებას და თუ სისტემაში აღმოჩნდება რაიმე ხარვეზი, უსაფრთხოების თვალსაზრისით ისინი ამ ხარვეზს განახლების სახით აგვარებენ და Android-ზე მომდიჩონ ხშირად security update-ები. ეს განახლებები რეალურად არაფერს არ შეიცავს, გარდა იმისა,
რომ სისტემის უსაფრთხოებას აძლიერებს. და ესეთი განახლებები თავისი სერიოზულობიდან გამომდინარე შესაძლოა ძალიან ანალიზებს smartphones და რეალურად არაფერი ახალი არ მოაქვს. პირადად მე ადამიანი, რომელიც მუდმივად ბუთულატერ გახსნა დაბუტული smartphone-ით სარგებლობს, ესეთ განახლებას არასდროს არ დავაყენებდი ჩემს smartphone-ზე, მაგრამ თქვენი პრიორიტეტებიდან გამომდინარე ეს თქვენ უნდა გადაწყვეტოთ, რა თქმა უნდა. საბედნიეროდ, სამწუხაროდ, ყველა პრობლემის მიზეზი არ არის განახლებები და მიზეზი შეიძლება იყოს თვითონ ტელეფონის ნაწილებში, ესე ვთქვა, ჰარდში. მაგალითისთვის, თუ თქვენი პროცესორის გაგრილება არ არის კარგად ოპტიმიზირებული და ის ძალიან ხურდება და აქვს თროტლინგის მაღალი დონე, სავარაუდოდ მას ბევრად უფრო მალე გაუშვება თერმოპასტა, ვიდრე აპარატს, რომელშიც გაგრილების სისტემა კარგად არის ოპტიმიზირებული და თროტლინგის მინიმალური დონე აქვს. ბუნებრივია, რაღაც დროის შემდეგ, როცა თერმოპასტა გამოშრება, პროცესორი დაიწყებს ტროტლინგს გაცილებით დაბალ ტემპერატურებზე, იმუშავებს შედარებით ნელა და რა თქმა უნდა ეს არაუდოდ არ იქნება სასიამოვნო და ამიტომ მე ყველას გირჩევთ, სანამ შეარჩევთ მოწყობილობას, რამდენიმე მოწყობილობას შორის, რომლებიც თქვენ სავარაუდოდ შეარჩიეთ, ნახეთ ინტერნეტში თუ როგორ იჩენენ თავს ეს მოწყობილობები ტროტლინგ ტესტებში და თუ შენ არის ეს რა არის ტროტლინგ ტესტი, შეგიძლიათ ჩემ ვიდეოებში ნახო MIUI-ს და SubAndroid-ის შედარება, სადაც ამაზე საკმაოდ მარტივად და გასაგებად საუბრობ. იგივე ეხება რა თქმა უნდა ოპერატიულსაც, თუ ოპერატიული არის უხარისხო, მისი სამუშაო რესურსი მალე შემცირდება და როცა მისი სამუშაო რესურსი შემცირდება, ბუნებრივია ის პროცესორს უკვე საჭირო სისწრაფით ვეღარ მიაწვდეს ინფორმაციას და ვერც პროცესორი და ვერც ოპერატიული ვერ იმუშავებენ ისე, როგორც მუშაობენ თავიდან, რაც ბუნებრივია გამოიწვევს სისტემის შენელებას. ბოლო მიზეზი კი გახლავთ შემდეგი, ეს არიან პროგრამული თამაშები და ვიდეოები, რომლებიც მუშაობენ ფონურ რეჟიმში, ბექგრაუნდში. ანუ როცა ჩვენ ეს პროგრამები, თამაშები, ვიდეოები გვაქვს დახურული, ისინი მაინც რაღაცას თავისთვის აკეთებენ და მოიხმარენ რესურს პროცესორისას და ოპერატიულისას. თუ ესეთი პროცესები ბევრია, ჩვენ შეიძლება რაღაც მომენტში არ გვეყოს რესურსი ამ თუ იმ ოპერაციის შესასრულებლად და ამ მომენტში ბუნებრივია გაგვიჭედავს სისტემა. შეიძლება ეს იყოს წმიერი ლაგი, შეიძლება რაღაც უფრო სერიოზული. ამიტომ ყოველთვის უნდა მიაქციოთ ყურადღება, თუ რა ხდება ფონურ პროცესებში და თუ რაღაც გაუგებარი და არასასურველია, აბსოლუტურად ეს პროცესები ჩვენ უნდა გავთიშოთ. მოკლედ, რა შეიძლება გავაკეთოთ იმისთვის, რომ სისტემა დროთა განმავლობაში არ შეგვინელდეს. ეს არის stock android-ის გამართული ვერსიის დაყენება, რაც ავტომატურად გამორიცხავს წარმოებლისგან არაოპტიმიზირებული სისტემის ხარვეზებს და ასევე მოგცემ შესაძლებლობას თქვენი android-ი განაახლოთ ბევრად უფრო ახალ ვერსიაზე, ვიდრე შესაძლებელია თვითონ წარმოებლისგან. მაგალითისთვის ავიღოთ Xiaomi Redmi Note 3 Pro, რომელიც ოფიციალურად გაჭედილია 6.1-ზე და ბუნებრივია არასდროს არ მიიღებს უფრო ახალ ვერსიას. თუმცა არაოფიციალურად ყველა მოდელზე შეგიძლიათ Android 9 და სავარაუდოდ შეძლოთ დააყენოთ Android 10-იც. და ბარემ აქ მომინდა გითხრათ, რომ ყველას უყვარს განახლება, ყველა ელოდება ამ მომენტისთვის Android 9-ს, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ Android 9 გამოსულია დაახლოებით 1 წელია, ხალხი ღებულობს განახლებას, მაგრამ არიან მაინც რბაზე და არ მოდის განახლების სახით Android 9. რატომ ხდება ესე? რაშია მიზეზი? მიზეზი არის ძალიან მარტივი და მიზეზია ფულში. როგორც უკვე გითხარით, იმისთვის რომ წარმოებელმა დააყენოს Android-ი თავის smartphone-ზე, ამისთვის Google-ს უნდა გადაუხადოს საკმაოდ სოლიდური თანხა კონკრეტული მოდელისთვის. მაგალითად, თუ Xiaomi Google-ს გადაუხადა რაღაც თანხა იმისთვის რომ დაეყენებინა Android-ა Redmi Note 5-ზე. იმისთვის რომ Redmi Note 5-ზე მან დააყენოს Android 9, Google-ს ხელახლა უნდა გადაუხადოს თანხა და უნებრივია ეს წარმოებლებისთვის არის დამატებითი ხარჯი და თუ საქმე ეხება ბიუჯეტურ მოდელებს, ისინი არ იქნებიან ამ განახლებას. თუ პირველი პუნქტის გაკეთება არ გინდა ან არ შეგიძლია რაღაც მიზეზების გამო, პირველ რიგში არასდროს არ დაიზარო და არიჩქარო, მოითმინე, შედი ინტერნეტში, ნახე სხვადასხვა ფორუმზე რა წერენ იმ კონკრეტულ განახლებასთან დაკავშირებით, რაც უნდა დააყენო შენ smartphone-ზე, იმიტომ რომ როგორც უკვე არაერთხელ ვახსენე, ხშირად ხდება ისე, რომ განახლება smartphone-ისთვის ისეთ ხარვეზები მოაქვს, რომელიც მას არასდროს არ ქონია და არის ძალიან თვალშისაცემიც კი. და მხოლოდ მას შემდეგ დააყენე ეს განახლება, როცა დარწმუნდები, რომ არანაირი პრობლემა ამ განახლებას შენ smartphone-ისთვის არ აქვს. შეძენამდე აუცილებლად მიაქცია ყურადღება იმას, თუ როგორ იჩენს შენი შერჩეული smartphone თავს ტროტლინგ ტესტებში. რაც უფრო ცუდი მაჩვენებელი იქნება მას ამხრივ, იმით უფრო მალე გაფიჭდება და დაიწყებს ნელა მუშაობას იმ smartphone-თან შედარებით, რომელიც ამხრივ კარგად არის და კარგი მაჩვენებელი აქვს.
დღეისათვის სულ ეს იყო, თუ რაიმე კითხვა ან სურვილი გაქვს, აცილებლად დაწერე კომენტარებში და გახსოვდეს, რომ არხის გაზიარება და ვიდეოს მოწონება ასწრაფებს ახალი ვიდეოების გამოსვლას და გაუმჯობესებს ხარისხს. ჩვენ კი ახალი თემით მომავალ ვიდეოში შევხვდებით.